მოგესალმებით, იყოს თქვენი დაბრუნება ჩემს YouTube არხზე. დღეს ახალი ვიდეოთი დაგიბრუნდით. საახალწლო პერიოდის მოახლოებასთან ერთად გადავწყვიტე რომ გაგიზიაროთ ჩემი საახალწლო საშოპაო მაკიაჟის ლუკი. როგორც ხედავთ, ნაძვის ხე უკვე დავდგი. რა თქმა უნდა, დეკორაციების vlogs იხილავთ აუცილებლად ჩემს არხზე. მაგრამ იქამდე ვიფიქრე რომ გაგიზიარებდით ჩემს მაკიაჟის რუტინას, მოკლედ რომელსაც მიმართავ ხოლმე განსაკუთრებული შემთხვევების დროს, სადღესასწაულო, ესე ვთქვათ, განწყობისთვის და საახალწლო ივენთების პერიოდში. ჩემთვის პირადად საახალწლო პერიოდთან ყველაზე მეტად ჭკვიალები და წითელი ტუჩაცხვი ასოცირდება, შესაბამისად შევიცადე რომ გამეერთიანებინა ეს ორი ელემენტი ამ ლუკში და მეჩვენებინა თუ როგორ გავაკეთე ესეთი მაკიაჟი. სანამ უშუალოდ ტუტორიალზე გადავალთ, არ დაგავიწყეთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დაალაიქოთ და დააკომენტაროთ ეს ვიდეო იმისთვის რომ არ გამოგჩეთ სამომავლოდ ჩემი ახალი ვიდეოები. დეკემბერში ძალიან საინტერესო კონტენტი გელოდებათ საახალწლო თემატიკის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახალი წელი ჩემი საყვარელი პერიოდია. ასევე დღევანდელი მაკიაჟის ლუკი არის სავარაუდოდ ის, რომელსაც გავიკეთებ ჩემს დაბადების დღესა 25 დეკემბერს და მინდოდა წინასწარ მოგეთ თქვენთვის მეჩვენებინა ეს ვიდეო. იმისთვის რომ მზად ვიყოთ საახალწლო პერიოდის ივენთებისთვის, კორპორატიულებისთვის, საახალწლო აღნიშვნისთვის, შობისთვის და ასე შემდეგ. გაგიზიარებთ პატარ-პატარა ხრიკებს, რომელსაც მიმართავ ხოლმე მაკიაჟის კეთების დროს. მსგავსი ვიდეოები რამდენიმე უკვე მიდევს ჩემს არხზე, ამიტომ თუ სხვანაირი ლუკები დაგაინტერესებთ, აუცილებლად უყურეთ ჩემს წინა ტუტორიალებს. ახლა კი უკვე დროა გადავიდეთ დღევანდელი ლუკის შექმნაზე. მოკლედ სახეს დავიტენიანებ, ეხლა უცებ ვარცხნილობა დღევანდელი ძალიან საახალწლო და სადღესასწაულო არ არის, თუმცა მოკლედ მანდა ცოტა მიჯერს განსაკუთრებული ვარცხნილობების შექმნა, ამიტომ დავჯერდეთ ამას და დავიწყოთ მოკლედ მაკიაჟის გაკეთება. ჯერჯერობით იმისთვის რომ მაკიაჟმა კარგად გაძლოს, რა თქმა უნდა, აუცილებელია კარგი ბაზა. ამისთვის გამოიყენეთ თქვენი კანის შესაფერისი დამატენიანებელი, რა თქმა უნდა. მე დავიწყე ახალი დამატენიანებლის გამოყენება, რომელიც არის მიზონის და ქვია ჰიდრატოქსი. და ძალიან მომწონს, სხვათა შორის, ზოგადად მაქვს ძალიან მშრალი კანი და იშვიათად მიხდება ხოლმე. კარგი სტრუქტურა აქვს, მგონია რომ მარტივად იწევს კანი და ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ნამდვილად კარგი დამატენიანებელია. ასევე გამოვიყენებ ესეთ კორეულ ლოკოკინის კოლაგენის კრემს, რომელიც იდეაში არის სახისთვის, თუმცა მე მხოლოდ თვალზე ვიყენებ ამ ეტაპზე. ამასაც ძალიან თხელი და კარგი სტრუქტურა აქვს. ძალიან სასიამოვნო სურნელი აქვს სხვათა შორის. არა გამაღიზიანებელი, რაც ხშირად აქვს ხოლმე ბევრ თავისმოვლის საშუალებას. ტუჩები უკვე დატენიანებული მაქვს და სახე პრინციპში უკვე მზად არის იმისთვის, რომ გადავიდეთ მაკიაჟის ნაწილზე. როგორც ყოველთვის, დავიწყებ თვალებით. ჩემი წინა მაკიაჟის ვიდეოების თუ ნანახი გაქვთ, ალბათ გახსოვთ, რომ ყოველთვის ვიწყებ თვალების მონაკვეთით, იმიტომ რომ თვალის ჭრდილების გამოყენების დროს სახის მაკიაჟი მერე ფუჭდება ხოლმე. წარბები ავიფრიხე Benefit-ის წარბის გელით, რომელიც არის გამჭვირვალე. ზოგადად არც ერთი გელი არ მოქმედებს ხოლმე ჩემს წარბებზე, იმიტომ რომ ძალიან ხშირი და დაუმორჩილებელი წარბი მაქვს. ეს არის ერთადერთი, რომელსაც ვიყენებ ხოლმე და რომელსაც კმაყოფილი ვარ, უკვე ალბათ მეათეჯერ მაქვს შედენილი ერთი და იგივე. არის მაკიაჟზე ბევრი ვიფიქრე, როგორი გამეკეთებინა. ზოგადად ახალწლო პერიოდი ასოცირდება ბრჭყალებთან და წითელ ფერთან. ამიტომ დღეს გადავწყვიტე, რომ ეს ორივე ტრენდი და ესე ვთქვათ მაკიაჟის ნაწილი გამეერთიანებინა და გამეკეთებინა ერთი სადღესასწაულო ლუკი, რომელსაც ხშირად მიმართავ ხოლმე საახალწლო პერიოდისთვის. მაშინ, როდესაც წითელ პომადას ვისმევ და ვიყენებ ჩემს მაკიაჟში, ვცდილობ ხოლმე, რომ თვალი მაქსიმალურად სადა იყოს, ანუ არ მიყვარს ძალიან მძიმე და დატვირთული მაკიაჟის ლუკები, ისე რომ თქვათ თვალზეც გქონდეს smoky eye, ან გქონდეს ძალიან ჩაშავებული ჭრდილები გამოყენებული და ამავდროულად გვესვას წითელი პომადა, იმიტომ რომ მგონია ძალიან
არღვევს ბალანსს, სახის, ესე ვთქვათ, ჰარმონიას და შესაბამისად მირჩევნია ყოველთვის, რომ ფოკუსი იყოს ერთ ნაკვთზე, ამ შემთხვევაში ტუჩზე იქნება, იმიტომ რომ წითელ პომადას გამოვიყენებთ. თუმცა თვალის მაკიაჟი, რომელსაც დღეს გავაკეთებ, არის ძალიან სადა და იმ შემთხვევაში თუ არ გსურთ საერთოდ მკვეთრი მაკიაჟის გაკეთება, მგონია რომ ნეიტრალური ფერის, რაღაც ნუდ ან მოვარდისფრო ტუჩსაცხვით ძალიან მოუხდება და არანაკლებ სადღესასწაულო იქნება, იმიტომ რომ თვალზე გამოვიყენებთ ბევრ ჭკვიალებს. თვალის პრაიმინგისთვის ზოგადად არ მაქვს ცალკე პროდუქტი, მაქვს ერთადერთი ესეთი baby skin-ის ფორების, ესე ვთქვათ, პრაიმერი, რომელსაც ვიყენებ სახეზე, თუმცა ვფიქრობ, რომ დღეს თვალზეც გამოვიყენებ, იმიტომ რომ ჭკვიალები კარგად მიგვეწებოს და ცადოთ რამდენად გაამართლებს ჩემი ხერხი. ამის შემდეგ უკვე ბაზად გამოვიყენებ კონსილერს. ნებისმიერი კონსილერი შეგიძლიათ გამოიყენოთ თვალისთვის, განსაკუთრებული მნიშვნელობა არ აქვს. შეიძლება ფერშიც კი იყოს აცდენო, ვთქვათ, თქვენს კანთან, თუმცა ამასაც არ აქვს განსაკუთრებული არსებითი მნიშვნელობა, იმიტომ რომ აუცილებლად დავფარავთ ზემოდან თვალის ჭრდილებით. უბრალოდ უხეშად გადავინაწილებ იმისთვის, რომ ერთი ფერის, ესე ვთქვათ, და ერთი ტონალობის ბაზა გქონდეს თვალისთვის. და უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ჭრდილებზე. ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი თვალის პალიტრა მაქვს და ახლა მოკლედ დავათვალიეროთ და ვნახოთ რომელი მოგვეწონება ჩვენი სახელმწიფო ლუკისთვის. ზოგადად საშინელ დღეშია ჩემი პალიტრები და არ შეიჩნიათ. ზოგი რამდენიმე წლის არის. ესეთი მაქვს Sephora-ში. და ეს ორი ჭკვიალა ფერი ძალიან მომწონს. უბრალოდ დღევანდელი ლუკისთვის ცოტა უფრო ცივი ჭკვიალა წარმომედგინა, მაგრამ ამის გამოყენება შეგვიძლიათ რაღაც შამპანურის ფერის ჭკვიალებია. ეს ოდნავ უფრო მუქია, სტაფილოს ფერში გადადის და ეს ძალიან მუქია, ამას ნამდვილად ვიცი რომ არ გამოვიყენებ. ბაზისთვის ესეთი თეთრი დაგჭირდება, თუმცა სხვა პალიტრებშიც მაქვს მსგავსი და მაგას გამოვიყენებ. და ეს ვარდისფერი და ეს მოსტაფილოსფრო ფერი ძალიან ლამაზი არის, ესე ვთქვათ, სიღრმის მისაცემად თვალისთვის. შემდეგი პალიტრა, რომელსაც ვიყენებ ხოლმე, არის ეს, ორივე არის Sephora-ში. აი, ზუსტად ესეთი ფერი წარმომიდგენია რაღაც თვალზე. და მგონი რომ სურათები, რომლებიც ვნახე რეფერენს ფოტოები Pinterest-ზე, დაახლოებით მსგავსი ჭრდილი არის გამოყენებული და მოკლედ ამას აუცილებლად გამოვიყენებ. ეს არის თეთრი ბაზისთვის, რომელიც გამოგვადგება და ყავისფერსაც სავარაუდოდ გამოვიყენებ ცოტას წამწამის ზოლისთვის, რომ ცოტა უფრო სიღრმე მივცეთ. შემდეგი პალიტრა, რომელიც შეიძლება გამოგვადგეს, არის ესეთი. თუმცა მგონია რომ ამითი ბევრად უფრო სხვანაირი სტილის ლუკები უფრო ლამაზი იქნება და შეიძლება ეგეც ჩავწერო. ეს მწვანეც რაღაცა ძალიან საახალწლო ფერია ჩემთვის. მაგრამ ამ ლუკისთვის ალბათ არ გამოგვადგება. ეს პალიტრა მომივიდა იფსიში. Even me Miami ქვია. შემდეგი არის Half Caked პალიტრა, რომელიც ასევე იფსიში ამომივიდა, ამასაც ძალიან ლამაზი ჭკვიალა ფერები აქვს და ნეიტრალური ჭრდილები, რომ ამ პალიტრას ძირითადად ყოველდღიური მაკიაჟისთვის ვიყენებ ხოლმე, იმ შემთხვევაში თუ ჭრდილებს ვიყენებ, რა თქმა უნდა. ეს ფერი ბლაშისთვისაც ძალიან ლამაზია. მაგრამ ძალიან გავს Sephora-ს პალიტრას, რომელიც განახეთ და სავარაუდოდ იმას გამოვიყენებ უფრო მეტად, ბარემ ყველაფერი ერთად იქნება. ასევე მაქვს უძველესი Delphis პალიტრა, რომელიც ესე გამოიყურება. აქედან სავარაუდოდ არც ერთ ფერს არ გამოვიყენებ. აი ეს ჭკვიალა არის ულამაზესი თვალზე, ძალიან პიგმენტურია და შეიძლება ცოტა ესეც ჩავრთოთ. და ეს ორი ფერი ალბათ ატყობთ ყველაზე მეტად გამოყენებული, რომელიც არის ძალიან მიყვარს და ძალიან ლამაზად, ესე ვთქვათ, ჯდება ჩემს კალის ფერზე, ჩემს თვალზე. და ვნახოთ მოკლედ თუ დამჭირდა შემდეგ ამ პალიტრასაც მივმართ. ეხლა გადავიდეთ ბაზის შექმნაზე, მოკლედ ეს პალიტრა გადაწყდა Sephora-ში. გამოვიყენებ ესეთ ფუნტს.
ყელი და ცოტა დიდი ზომის ფუნჯი არის და გამოვიყენებ ამ ფერს. ეს არის უბრალოდ იმისთვის, რომ კარგად ჩაჯდეს კანში ჩვენი კონსილერი, რომელიც გამოვიყენეთ და ნაოჭებში, ესე ვთქვათ, არ გამოჩნდეს რამდენიმე საათის შემდეგ. ზოგადად ხშირად ხდება ხოლმე, რომ ნაოჭებში ჯდება კონსილერი, მით უმეტეს თვალზე და პუდრით და ამ შემთხვევაში ჭრილით დაფიქსირების შემდეგ შედარებით უფრო ნაკლებად ხდება ხოლმე ეს. დარწმუნებული ვარ, უკეთესი ხარისხის პრაიმერი რომ მქონდეს, ეგ პრობლემა მოიხსნებოდა, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ არ მაქვს დავჭირდები მოკლედ ამას. ვცდილობ, რომ მაქსიმალურად ერთ ფერში იყოს მთლიანი თვალი, რომ მერე მქონდეს ასე ვთქვათ სადა და სუფთა ბაზა იმისთვის, რომ როგორც წარმოვიდგენია, ესეთი მაკიაჟი ავაწყოთ. შემდეგი ფუნჯი, რომელსაც გამოვიყენებ, არის ესეთი ოდნავ წაჭრილი თავი აქვს. ზოგადად ძალიან მიყვარს ეს ფუნჯი და თითქმის ყველაფრისთვის ამას ვიყენებ, მათ შორის კონტურინგისთვისაც ცხვირის. ეხლა ვფიქრობ, რომ მარტო რა გამოვიყენო, არ ვიცი. სავარაუდოდ ამას გამოვიყენებ მოვარდისფროს და ამას ავურავ ერთმანეთში და ქრის, რასაც ეძახიან ინგლისურად სამწუხაროდ არ ვიცი ქართულად როგორ უნდა ავხსნა, თუმცა ესეთი მოძრაობით მოკლედ დავიტან, რომ ცოტა სიღრმე დავუბრუნოთ თვალს, რადგან ძალიან გადავატეთრეთ. დღევანდელი ლუკისთვის მომწონს ვარდისფერი, ესე ვთქვათ, ტონალობის ჭრილები, იქიდან გამომდინარე, რომ წითელი პომადა უნდა წავისვათ, მგონია, რომ ძალიან ჰარმონიული იქნება, მშვენიერია. ძალიან მუქი ფერის გამოყენება არ მინდა, როგორც თქვი, რომ ძალიან არ ჩავეშალო თვალები. დავიწყებ ჯერჯერობით ფანკრით, გამოვიყენებ Essence Long Lasting ყავისფერ ფანკარს და ძალიან ცოტას უშუალოდ წამწამების ცირში წავისმევ, ისე რომ ზედმეტად არ გავშალო ასე ვთქვათ კუთხეებში. სიზუსტეს არ ვიცავ, იმიტომ რომ ხა ფუნჯით ესეთი წვრილი ფუნჯით შევეცდები, რომ ოდნავ გავშალო. როგორც ხედავთ, ძალიან ოდნავ წავისვეს ფანკარი. მეთოდი ფანკრის გამოყენების არის იმისთვის, რომ ჩვენი წამწამები უფრო ხშირი გამოჩნდეს. რა თქმა უნდა, თუ ხელოვნური წამწამები გაქვთ ან დაგრძელებული გაქვთ, ეს ხერხი შეიძლება არ დაგჭირდეთ და გამოტოვებად შეიძლება, თუმცა მე არ მაქვს არც ხელოვნური წამწამები დღევანდელი ლუკისთვის. და სამწუხაროდ არც დაგრძელებული, ამიტომ ამას გამოვიყენებ. უფრო ხშირი ჩანს ტუშის დატანის შემდეგ წამწამები და ძალიან მომწონს ეს ეფექტი. უკეთესი ბაზისთვის ვფიქრობ, რომ დავამატო ოდნავ კონსილერი იმისთვის, რომ კარგად მიეწებოს ჩვენი ჭყვიალები. ესე ფუნჯით გადავინაწილებ მაქსიმალურად თხლად. ესე და ეხა უკვე შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი ჭყვიალები. ვფიქრობ, რომ ბაზა დავიტან Delphi-ის პალიტრიდან აი ამ ჭყვიალების ფერს, იმიტომ რომ ცოტა უფრო უკეთესად ჩერდება ვიდრე Sephora-ს ჭყვიალები და ბევრად უფრო პიგმენტურია, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ცოტა სხვანაირი ტონალობის მინდოდა, ზემოდან უკვე გადავიტან ჩვენ Sephora-ს ჭყვიალებს, ცოტა ფუნჯით შევეცდები, რომ ბლენდინგი გავუკეთო ჩვენს მაკიაჟს და ეხლა გადავიდეთ აი ამ ფერზე, ულამაზესია, ძალიან მომწონს. აქ ჩამოიყარა უკვე ჭრილები, როგორც ხედავთ, ამიტომ ძალიან კარგი გადაწყვეტილება არის თვალებით დაწყება. ულამაზესია, არ ვიცი რამდენად ჩანს კამერაში.
მაგრამ ძალიან ლამაზი ფერია. რაღაცნაირად აი ძალიან ზამთრის ფერია, თითქოს აი გაყინულის ეფექტი აქვს და ძალიან უხდება, ესე მგონია ჩვენ სადღესასწაულო ლუქს. ესე. ეხლა ოდნავ ისე ამ ფუნჯით შევეცდები რომ ზედმეტები მოვაშორო. ესე. ლამაზია. და ეხლა წავიშვათ უკვე ლაინერი. ზოგადად ლაინერის წასმა ძალიან ჩვევის ამბავია. გონია რომ რაც უფრო მეტ სივარჯიშებთ, უფრო მარტივად და უფრო სწრაფად გამოგივათ. ყოველთვის უკითხავ მე გოგოებს რომ როცა ერთად უკეთებთ მაკიაჟს, რამდენიც სწრაფად ვისმენ ლაინერს, თუმცა ეს არის იმის გამო რომ ბავშვობიდან, ალბათ 16 წლიდან თითქმის ყოველდღიურად მომიხმარდი ხოლმე ლაინერს. ძალიან მიყვარს და მგონია რომ ძალიან მარტივი გზა არის იმისთვის რომ განსაკუთრებული გახადოთ თქვენი ლუკი. ამ შემთხვევაში ვიყენებ Too Faced is Better Than Sex liners. არის ესეთი უწვრილესი. რა ვიცი რამე ჩანს. ჩემი რჩევა იქნება რომ ლაინერის ყიდვის დროს იყიდოთ მაქსიმალურად წვრილთავიანი მარკერი აუცილებლად. ზოგადად ფანქრით ბევრად უფრო რთულია კვეთრი ხაზის დახატვა. და უფრო ნაკლებად ეფექტური არის შესაბამისად, ამიტომ აუცილებლად იყიდეთ მარკერი და აუცილებლად იყიდეთ წვრილთავიანი მარკერი, იმისთვის რომ უფრო მეტი კონტროლი გქონდეთ ზომაზე, სისქეზე და რა თქმა უნდა ადგილმდებარეობაზე. მოკლედ ესე გამოიყურება ჩვენი ლაინერი. იმ შემთხვევაში თუ რაღაც არ მოგეწონათ ან ძალიან არ გავს ერთმანეთს, შეგიძლიათ გამოიყენოთ უმრავლო ყურის ჭხირი, მაგერის მოსაშორებელი ან მიცერალური ან ხელსახოცი მაგალითად, დაასველოთ ოდნავ და შევეცადეთ რომ ერთნაირი კუთხით შეისწოროთ ორივე მხარე და ბევრად უფრო მარტივი არის გათანაბრება ჩვენი ვინგების. ესე გამოიყურება, არ მინდოდა რომ ძალიან სქელი ყოფილიყო დღევანდელი ლაინერი, რომ ჭყუიალები არ დაეფარა და ეხა მინდა რომ ოდნავ გადავუსვა ჩვენს ლაინერს შავი ან ყავისფერი თვალის ჭრდილები, ძალიან ცოტა შავ თვალის ჭრდილს და გადავატარებ ჩვენს ლაინერს. ამისთვის ვიყენებ ფუმფულა ბრაშს. და ესე გამოიყურება მოკლედ ჩვენი ლაინერი. საკმაოდ მოყოლილი ვარ, ვფიქრობ რომ ცოტას დავამატებ კიდევ ამ ჭყუიალებს და დავამატებ თვალის კუთხეში იმისთვის რომ უფრო ამოანათოს თვალი. ეხლა ჩემი საყვარელი პუნჯით გადავანაწილოთ ცოტა და ბოლო შტრიხი, რასაც შევიტან თვალის მაკიაჟში არის აი ამ ჭყუიალების გამოყენება. ეს არის Crystal Beauty Dust ესე ქვია და არის Art Deco-ი. შევიძინე თუ არ ვწდები ლუდაციაში თუ სწორად მახსოვს. მაგრამ ვიცი რომ ძალიან ბევრ სხვა მაღაზიაში იყიდება, მათ შორის ნავნაშიც და ბევრად უფრო იაფიღებს. ვფიქრობ რომ ეს ისეთი ნივთია, ამაში დიდი თანხის გადახდა ალბათ არ არის საჭირო. ულამაზესი ჭყუიალები არის. ყველა სადღესასწაულო მაკიაჟის გაკეთების დროს ვიყენებ ხოლმე. ძალიან ლამაზია ტანზეც. და ამ შემთხვევაში გამოვიყენებ თვალზეც. ამისთვის დამჭირდება ესეთი ფუნჯი. არ ვიცი რამდენად ჩანს ულამაზესად ჭყუიალებს მართლა. მხარესაც ესე გამოიყურება ჩვენი თვალის მაკიაჟი, რა თქმა უნდა, როცა ტუშს წავისმე, უფრო დასრულებულად გამოჩნდება და ბევრად ლამაზი იქნება. და ახლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ სახის მაკიაჟზე. სახის მაკიაჟისთვისაც გამოვიყენებ იგივე პრაიმერს, რომელიც თვალზე გამოვიყენეთ. ძალიან ცოტა რაოდენობას ვიყენებ რეალურად. უკეთესი ფაუნდეიშენი, რატომღაც არ მაქვს, არ ვიცი.
ალბათ იმიტომ რომ წელიწადში მხოლოდ რამდენჯერ მივიკეთებ სასწავლო მაკიაჟს და ყოველდღიურ მაკიაჟისთვის ტონალურს არ ვიყენებ ხოლმე. ეს არის Essence-ის ტონალური, ამას დავჯერდები. ცოტა ბევრი მომევიდა. მაგრამ არა უშავს. ეს საწოდავი ფუნჯი მაქვს, რომელსაც ვიყენებ ხოლმე ტონალურისთვის, ქონდა თავისი ტარი, თუმცა მოძვრა და მოკლედ იმდენად მომწონს რომ ვერ ველები. ამდენი დამჩარად დავიტანებ მხოლოდ ამას გადავინაწილებ. ეხლა მოკლედ ტონალური დასრულდა. რაც დამჩა ხელზე ამას მოვიშორებ. ზედმეტად ძლიერი დაფარვა არ მჭირდება ამ შემთხვევაში, თუმცა ეს რა თქმა უნდა თქვენზეა დამოკიდებული, როგორ მოგწონთ. და გადავიდეთ კონსილერზე. კონსილერს ძირითადად ფოკუსირებას გავაკეთებ თვალების ქვეშ, რა თქმა უნდა. თან იმისთვის, რომ ჩვენი ჭრილის ნაწილაკები დაუყაროთ, რაც ჩამოიყარა. ასე მოდმოцვირთან და ტურჩთან. უკვე ამონათდა სახე და ძალიან მომწონს ჩვენი თვალის მაკიაჟიც. განიერ ძალიან. შემდეგი ეტაპი არის კონტურინგი და დავიწყოთ კრემოვანით, მხოლოდ პრიმალებზე, საწყის ეტაპზე. ცხვირის კონტურინგისთვის ბევრად მირჩევნია პუდროვანი პროდუქტი, იმიტომ რომ ჩემი ფუნჯით უფრო კარგად და სუსტად მიტან ხოლმე იმ ადგილებში, სადაც საჭიროა რომ ცხვირი დათხელდეს. ესე ბლაში გამოვიყენოთ ცოტა. ყველაფერთვის ვიყენებ ერთ და იგივე ფუნჯს და მგონია რომ ძალიან მეხმარება იმაში, რომ უფრო კარგად შეერიოს ერთმანეთს ეს პროდუქტები და არ ეტყობოდეს მკვეთრი ხაზები, მაგალითად აი კონტურს და ბლაშს შორის. მოკლედ ბლენდინგისთვის ძალიან მეხმარება ერთ და იგივე ფუნჯის გამოყენება. განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ კონსილერს და ტონალურსაც ამ ფუნჯით ვიტან, ამის გამო უფრო, ესე ვთქვათ, ერთგვაროვანი ხდება ჩვენი სახის მაკიაჟი და მოკლედ ბევრად მომწონს. რა თქმა უნდა, ვიყენებ ჩემს საყვარელ დუგლასის პალიტრას. დავიწყოთ ყვრიმალებით. ეს ამპერს ვიყენებ ზოგადად ყოველთვის და ამჯერადაც. არ დაგავიწყდეთ კისერზე და ყურებზე მაკიაჟის შერევა, მოკლედ ბლენდინგი, იმიტომ რომ არ გამოჩნდეს მკვეთრი ხაზები, რა თქმა უნდა, ეს არავის არ გვინდა. ეხლა ცხვირის კონტურინგიც გავიკეთოთ. იგივე ფერს ვიყენებ და ამ ფუნჯს, რომელიც გითხარით, რომ ძალიან მიყვარს. ჯერ გვერდებში. და ეხლა ცხვირის წვერსაც გამოყოფ. რომელი ჩანდეს ცხვირი. ესე. და შემდეგი ეტაპი არის პუდრა. ესეთი პუდრა შევიძინე Sephora-ში. ესეთი ფერია და beauty blender-ით გამოვიყენებ ცხვირის გამოსაკვეთად. არ შეგეშინდეთ ბევრი პროდუქტის დატანა, იმიტომ რომ ამას ჩამოვიფერთხავთ ცოტა ხანში. ანუ არ ვიცი რამდენად ჩანს ვიდეოში, როგორ უცებად ყოვა ხოლმე ცხვირის დაწვრილება, როცა გვერდებში ესეთი ღია ფერის პუდრით გამოკვეთავთ. ამ მეთოდს ეწოდება ბეიკინგი, ანუ დიდი რაოდენობის პუდრის დატანა და შემდეგ ჩამოფერთხვა. აუცილებლად გამოიყენეთ თქვენი ლაინერის ქვეში, იმიტომ რომ ძალიან მკვეთრს ხდის და მომესია. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ესე გამოკვეთილი.
ლაინერის ქვეშ გამოვიყენებ ამ პალიტრიდან აი ამ თეთრს, იმიტომ რომ რაღაცა საკმარისად თეთრი არ არის Sephora's პუდრი. ესე. და ოდნავ აქ მოყებსაც ჩამოვავდე, რომ კარგად დავფიქსიროთ კონსილერი. ესე, დარჩენილი პუდრით ცოტა კონტურინგს გავამკვეთრებ და ესე გამოვიყურებით, ცოტა სიგიჟეა, ვიცი, თუმცა არაფერი საშიში არ არის. და ეხლა გადავალ ბლაშზე. ბლაშისთვისაც ვიყენებ იგივე ფუნტს, რაც გამოვიყენე კონტურინგისთვის, პუდროვანი კონტურისთვის. და საკმაოდ დიდი რაოდენობით დავიტან რიმალებზე. ამავდროულად იგივე ფუნჯით ჩამოვფერთხავ ჩვენს მიერ დატანილ პუდრას და ესეც ჩვენი სახის მაკიაჟი. ჩემი დაკვირვებით ყველაზე მეტად airbrush-ის ეფექტს მაკიაჟს აძლევს სწორედ ეს პუდრა დამაფიქსირებელი. კონკრეტულად ამას ქვია translucent loose setting powder. და ძალიან მომწონს, არის დუბს ეძახიან Laura Mercier-ის მსგავსი პუდრის, რომელიც ამგვენ რომ ძალიან კარგია, თუმცა მე არ დამიტესტავს, ესეც არ არის ცუდი ნამდვილად. ახლდა რომ ნახოთ ახლა ჩემი მაკიაჟი, გეგონებათ რომ რაღაც ფილტრი მატებს, იმდენად ესე ვთქვათ blurring ეფექტი აქვს, ანუ რაღაცნაირად ყარავს ფორებს და იდეალური ჩანს კანი. ახლა გადავიდეთ highlighter-ზე. რადგან სადღესასწაულო მაკიაჟია, ორნაირ highlighter-ს გამოვიყენებ. პირველი იქნება ეს Charlotte Tilbury-ის კრემოვანი, რომელიც გათავდა, მაგრამ უნდა წურავ. და beauty blender-ით გადავინაწილებ. და მეორე იქნება Kiko's highlighter-ი. ისეთი. ამისთვისაც გამოვიყენებ ესეთ ფუნჯს, ოღონდ აი ამ გრძელ მხარეს. ესეთი მოძრაობით. და ესეც ჩვენი highlighter-ი. ეხლა გადავიდეთ ტუშზე. ტუშს გამოვიყენებ Benefit-ის Bounce, რომელიც არის მინისომე და ამომიგა იფსიში, თუმცა საკმაოდ დიდი ხანია უკვე ვიყენებ და ჯერ კიდევ არის. ძალიან მომწონს სხვათა შორის. და გამოიყურება მოკლედ ჩვენი თვალის მაკიაჟი, ძალიან მომწონს. ზოგადად ტუში ძალიან ცვლის მაკიაჟს. იმ შემთხვევაში თუ ამის სურვილი გექნებათ, ძალიან მოუხდება, მგონი ინდივიდუალური წამწამები, რომლებიც იყიდება თავისი წერბოთი და უმარტივესია დამაგრება. და ძალიან მოკლედ უფრო მეტად სადღესასწაულოს გახდის ამ ლუქს. და უფრო მეტად გამოყვეთავს თქვენს თვალს. და მე მგონი რომ მოვიდა ჩემი საყვარელი ნაწილის, ანუ ტუჩსაცხის. ზოგადად წითელი ფერი, ჩემი საყვარელი ფერია და ვინც დიდი ხანია მიყურებთ, ალბათ იცით, ეს უკვე იმენჯერ ვახსენე. თუმცა კონკრეტულად ტუჩსაცხი ყველაზე მეტად ალბათ წითელი მიყვარს. შესაბამისად ძალიან ბევრი ვარიანტი მაქვს და ეხლა ვიფიქრე რომ თან გაჩვენებთ და თან ავარჩიოთ მოკლედ რომელი მოუხდება ყველაზე მეტად დღევანდელ ლუქს. პირველი დავიწყებ ყველაზე ბოლო შეძენილი, რომელიც არის, ეს არის Givenchy's ეს პომადა. ულამაზესია, ოდნავ უფრო წითელი, უფრო მუქი წითელი არის ვიდრე სხვა ჩემი პომადები და არის მატე. 37 ფერია, Deep Velvet. შემდეგი არის Estee Lauder-ის ისეთი წითელი. იმდენი ხანია მაქვს ცოტა შელახულია, მაგრამ არ უშავს. ეს არის უფრო მოსტაფილოს პრო. და 320 ფერია. შემდეგი არის MAC-ი, რა თქმა უნდა, წითელ ტუჩსაცხებში მგონია რომ MAC-ი არის ერთ-ერთი ტოპ ბრენდი, რომელსაც მივმართავ ხოლმე. და ეს არის Ruby Woo, რომელიც ყველაზე პოპულარული წითელი ფერი არის მე მგონი MAC-ის კოლექციაში. თითქმის აღარ მაქვს
იმიტომ რომ ყველაზე ხშირად ამ ფერს ვიყენებ ხოლმე, ულამაზესია და არის ძალიან მატე, რაც ძალიან მომწონს. ზოგადად ჩემზე ყველაზე მეტად მით უმეტესად დღესასწაულ ლუკებზე მომწონს მატი ტუჩსაცხი. და ეხლა გადავიდეთ ხებად ტუჩსაცხებზე. არა ის გამომჩა. YSL. ესეც ულამაზესი ფერია. ძალიან უცნაური დასახელება აქვს. თუ ვინმეს დაგაინტერესებთ, Instagram-ზე მომწერეთ და ჩაგიგებთ კონკრეტულად სურათს. მათი liquid lipsticks, რასაც ეძახიან, მაქვს ესეთი 4 ცალი. ყველა ძალიან გავს ერთმანეთს და ჩემს ხვერს რომ მკითხოთ ალბათ გეტყვით რომ ყველა ერთი და იგივე ფერია, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან ცხადია რომ ყველაფერი განსხვავდება ერთმანეთისგან. პირველი არის Maybelline-ის ესეთი წითელი liquid lipstick, რომელიც არის ძალიან გამძლე, თუმცა უარყოფითი მხარე ის არის რომ ძალიან აშრობს ტუჩს. თუმცა იმ შემთხვევაში თუ დიდი ხანი გჭირდებათ რომ გქონდეთ წითელი ტუჩსაცხი და თან არ დაიწრას ადგილიდან რამდენიც არ უნდა მიირთვათ და დალიოთ, აუცილებლად გამიყენეთ Maybelline-ის კონკრეტულად ეს მოდელი Superstay Matte Ink ქვია. შემდეგი არის Golden Roses Liquid Matte Lipstick, რომელსაც აწერია რომ არის kiss proof და ნამდვილად ძალიან დიდ ხანს ძლებს. თუმცა იმდენად არ რამდენადაც Maybelline-ი. ესეთი შედარებით უფრო ჭყედელა მოსტაფილოს პროცესს გავს გარედან. მსგავსი ფერი არის ესეთი Kikos liquid lipstick-ის, რომელიც არის 11 ნომერი. ზოგადად Kikos პომადები ძალიან მიყვარს და ხშირად ვიყენებ ხოლმე და ეს ფერიც საკმაოდ კარგია. და ასევე ბოლოს შევიწინე Sephora-ში, ცოტა შედარებით უფრო მუქი ფერის წითელი მინდოდა და ეს გარედან, ესე ვთქვათ, შეფუთვაში გავდა შედარებით უფრო მუქს, თუმცა რეალურად ეგეთი მუქი საერთოდ არ არის, როცა დაიტანთ და ქვია Lip Stain და სავარაუდოდ ამიტომ არ არის liquid lipstick და შედარებით ესე ვთქვათ, ღია ფერი ჯდება უფრო ვიდრე შეფუთვაში ჩანს. ასევე კონტურს რაც შეეხება, მაქვს ერთადერთი წითელი კონტური, რომელსაც ვიყენებ ხოლმე ყველა ლუქისთვის. 515 ნომერი არის Golden Roses და ამ შემთხვევაშიც მოკლედ დავისმევ ჯერჯერობით კონტურს, იმისთვის რომ უფრო მარტივად და კარგად დავიტანოთ შემდეგ ტუჩსაცხი. მოკლედ ახლა წავისვი კონტური. ვფიქრობ რომელი ტუჩსაცხი მირჩევნია. ალბათ ყველაზე მეტად მაინც მაგისკენ ვიხრები, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. იმიტომ რომ ყველაზე მათი ეს არის და რატომღაც მგონია რომ მათი ტუჩსაცხი ყველაზე მეტად მოუხდება. ხოლო მოკლედ დავიტანოთ ხა. შეგამოიყურება ჩვენი დღევანდელი მაკიაჟი. იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო. აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ და დააკომენტარეთ ეს ვიდეო თუ ესეა. იმისთვის რომ არ გამოგჩეთ მომავალი ვიდეოები. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ამ ვიდეოს უყურა და ვინც ზოგადად ჩემი არხის მაყურებელია. თუ რაიმე კითხვები გექნებათ ან სხვანაირი ლუკით გაინტერესებთ როგორ შექმნათ, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში და შევეცდები მაქსიმალურად რომ სწრაფად გადავიღო შემდეგი ტუტორიალით და გაჩვენოთ მოკლედ ჩემი მაკიაჟის ღრიგება. ძალიან დიდი მადლობა რომ მიყურეთ და დროებით.